მოგესალმებით, მედია კავშირი ობიექტები განაგრძობს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას. ეთერში დღის სტუდია, მე ჟურნალისტი ქეთი შერგელაშვილი ვარ. გადაცემაში სტუმრად გვყავს ზუგდიდის მერობის კანდიდატი ილია ჩაჩიბაია პატრიოტთა ალიანსიდან. მოგესალმები ილია და მადლობა რომ ხარ გადაცემის სტუმარი და მადლობა რომ მოიცალე ჩვენთვის. მოგესალმები ქეთი, მივესალმები ობიექტივის მაყურებელს და რადიო მსმენელს. აგრეთვე მივესალმები ქალაქ ზუგდიდის მოსახლეობას და იმ 48 ულამაზესი სოფლის მოსახლეობას, რომელიც ზუგდიდის მუნიციპალიტეტში შედის. მშვიდობისა. ილია, მაყურებელს ვეტყვი, რომ თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე 2388-105, ხოლო Skype-ით ობიექტივი 2. პირველ რიგში, ილია, მინდა კითხო, როგორი არის წინა საარჩევნო გარემო ზუგდიდში და როგორი არის შენი შეფასება ამ ყველაფრის? ქეთი, ძალიან მძიმე წინა საარჩევნო კამპანია მიმდინარეობს ზუგდიდში ოპოზიციური პარტიისთვის, როგორიც არის პატრიოტთა ალიანსი და ჩემთვის პირადად. ხელისუფლების წარმომადგენლები უკვე ემზადებიან ამ არჩევნების გასაყალბებლად. იმდენად მძიმე და ყოვლად მიუღებელი მეთოდებია გამოყენებული არჩევნების შედეგებზე ზეგავლენის მოსახდენად. მე ადრეც ვილაპარაკე, რომ დაწყებულია ზუგდიდში თანხის დარიგება, 150 ლარს ურიგებენ იმ ადამიანებს, ვინც შემდგომში ხმა უნდა მისცეს ქართულოცნებას. უბნის აგიტატორები ვაჭრობენ ოპერაციის თემით, ანუ ადამიანებს ემუქრებიან, რომ თქვენ თუ ქართულოცნებას არ მისცემთ ხმას, არცერთ შემთხვევაში არ დაგიფინანსდებათ ბიუჯეტიდან ოპერაცია. ამასთან ერთად სოციალური დახმარებების პროგრამას იყენებს ხელისუფლება. ამუბეჭდილი აქვს ეს სიები, სადაც წერია თუ რომელმა მოქალაქემ რა სახის დახმარება მიიღო წინა წლებში სახელმწიფოს მხრიდან და ამ ადამიანებს ახლა ეუბნებიან, შენ რა უმადური ხარ, ხელისუფლებას არ უნდა მისცე ხმა, ქართული ოცნება უნდა შემოხაზოო და მე ამ ადამიანებს მინდა უთხრა, რომ ეს თანხა, მეგობრებო, რაც თქვენ მიიღეთ ბიუჯეტიდან, ეს არის ხალხის ფული და არა ქართული ოცნების ფული და თქვენ ეს თანხა გეკუთვნოდათ ნამდვილად და ნუ იგრძნობთ პასუხისმგებლობას ან რაღაც ვალის მომენტი ნუ გაჩნდება ქართული ოცნების მიმართ. ქართულ ოცნებას არ უჩუქნია თქვენთვის ეს ფული და სამომავლოდ, როდესაც თქვენ ოპერაცია დაგჭირდებათ, ამასაც სახელმწიფო ბიუჯეტი ფარავს და არა ქართული ოცნება თავისი ჯიბიდან. ასე რომ, ნუ იქნებით ქართული ოცნების აგიტატორების და იმ გაურკვეველი პიროვნებების მძევლობაში, რომლებიც კარდაკარდადიან მოქალაქეთა ფოტოებით და მოქალაქეთა პირადი ინფორმაციით. მოსყიდვის ფაქტებიც არის, მე ამის შესახებ მომდი ცნობები, თუმცა მთლიანობაში მე ისიც მინდა აღნიშნო, რომ პირადად ჩემს მიმართ ხელშეშლის ფაქტები არ ფიქსირდება. ანუ როდესაც ჩვენ მოსახლეობას ხვდებით, არანაირი ბარიერი არ არის, ძალიან დადებითი დამოკიდებულება პატრიოტთა ალიანსის მიმართ და ჩემს მიმართ, როგორც ზუგდიდის მერობის კანდიდატის ილია ჩაჩიბაიას მიმართ და გაოცებული ვარ, ნამდვილად გაოცებული ვარ, როდესაც ამბობენ, რომ თქვათ სამეგრელოში ნაციონალურ მოძრაობას ბევრი ხარდამჭერი ყავს ან ქართულ ოცნებას აქვს პოზიციები გამაგრებული. საერთოდ ეხლა გახარიას ფაქტორით შემოვიდა, რადგან მეგრელიაო, თითქოს ზუგდიდში კარგი პოზიციები აქვს და არ არის ეს ასე. ყოველი მეორე ადამიანი, ვინც მე მხვდება და ვისთანაც შეხვედრებს ვაწარმოებ, უარყოფითად არავინ არ არის განწყობილი პატრიოტთა ალიანსის მიმართ. პირიქით, დიდი პოზიტივი მოდის და უარყოფითი განწყობაა სწორედ ამ პარტიების მიმართ, რომლებიც ხელისუფლებაში უკვე იყვნენ. ესენი არიან ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. მათი დანახვა არ უნდა თვალით სამეგრელოში და გახარიას რომ ახსენებ სადმე, პირადად მე ახლა ამ პიროვნების საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, მაგრამ მოსახლეობის მხრიდან მოდის ასეთი განწყობა, როდესაც ის პრემიერ-მინისტრი იყო, მაშინ რა გააკეთა ქვეყნისთვის, რომ ეხლა მაინც და მაინც შანსი მივცეთ ამ არჩევნებშიო. ილია, როგორც ვიცით საზოგადოებამ, ილია ჩაჩიბაიამ ძვირიანი ბანერების ნაცვლად გადაწყვიტა გულწრფელად კარდაკარის პრინციპით მოიაროს ზუგდიდი, გააცნოს პატრიოტთა ალიანსის წინასაარჩევნო გეგმები. როგორი არის განწყობები, დადებით განწყობებზე ისაუბრე ახლა და მნიშვნელოვანია ითქვას, რომ რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ კარდაკარ მოიაროს ყველა კანდიდატმა, როგორც შენ ამას ყოველდღიურ რეჟიმში აკეთებ და კიდევ გვითხარით მათი განწყობები პარტიის მიმართ და როგორ იღებენ ისინი წინასაარჩევნო პროგრამას? ქეთი, მე მინდა ვთქვა, რომ ადმინისტრაციული ხარჯები სამეგრელოში და კერძოდ ზუგდიდში ძალიან მაღალია. ხელისუფლების წარმომადგენლები ხარჯავენ
იმაზე მე თანხას საკუთარი კეთილდღეობისთვის და საკუთარი ფინანსური კეთილდღეობისთვის ვიდრე ეს საჭიროა. მაგალითად ზუგდიდის ბიუჯეტი 50 მილიონი ლარია და ამ თანხის ნახევარი გამოყოფილია სახელმწიფო მოხელეების, ხელფასებისთვის და პრემიებისთვის და აგრეთვე საწვავის ხარჯებისთვის. წარმოგიდგენიათ, ბიუჯეტის ნახევარი ამ ქალაქის და ამ მუნიციპალიტეტის იხარჯება ხელისუფლების წარმომადგენლების კეთილდღეობისთვის. მაგალითად, საკრებულომ, მხოლოდ საკრებულომ გასული წლის განმავლობაში 3 მილიონი დახარჯა საწვავისთვის. ნეტო სად დადიან ამდენს და რა შეხვედრებს აწარმოებენ? არავის არ უნახავს ამ სოფლებში ქართული ოცნების წარმომადგენლები არჩევნებამდე და არჩევნების დროს კი ჯიპებიდან უმზერენ საზოგადოებას, ხანდახან ჩადიან ზოგიერთ სოფელში და ჩვენ შეგვიძლია რომ თუკი მხოლოდ საკრებულოს, შემდეგ გუბერნიას ავიღოთ, აგრეთვე მერია აქვს წელიწადში 10 მილიონი ლარი გამოყოფილი საწვავისთვის და პრემიებისთვის. ამ 10 მილიონი ლარი შეგვიძლია ჩვენ გავხსნათ 10 ქარხანას სულ ცოტა წელიწადში და ადამიანები დავასაქმოთ. ბიუჯეტს ძალიან ბევრი შესაძლებლობები აქვს. ტყუილია ის, რასაც ამბობენ, რომ იცით ჩვენ ღარიბი ქვეყანა ვართ და არ გვაქვს ამდენი შესაძლებლობები. ძალიან კარგად აქვს შესაძლებლობები, თუ მართლა გააკეთებენ იმას, რასაც ამბობენ თამრების შემოჭერასთან დაკავშირებით. აი წელიწადში ერთხელ რომ გამოდიან პრემიერ-მინისტრები და საჯარო მოხელეებს მოუწოდებენ, რომ თამრები შემოვიჭიროთ. საერთოდ არ ჩანს აქ არანაირი თამრების შემოჭერა. ვიმეორებ, 3 მილიონი მხოლოდ საკრებულომ დახარჯა ბენზინის ხარჯებისთვის, საწვავის ხარჯებისთვის და თვალით არ უნახავს არც ერთი საკრებულოს დეპუტატი, არც ერთ სოფელში მოსახლეობას არჩევნებამდე, ვიმეორებ. ბანერებს რაც შეეხება ქართულმა ოცნებამ, აბსოლუტურად ყველა ბანერი აითვისა დაახლოებით 3 თვით ადრე წინასაარჩევნო ვითარების და კამპანიის დაწყებამდე. ჩვენ არ გვაქვს ამის ფინანსები, სიმართლე გითხრათ, რომ ბანერები გავაკრათ ქუჩებში, იმიტომ რომ ეს რამდენიმე ათასი ჯდება თითო ბანერი და რომ გქონდეს ეს ფინანსები, სულაც არ ვაპირებთ ამ ბანერებისთვის დავხარჯოთ და ზემოდან უყუროთ ამომრჩევლებს ეს ქუჩის თავებში და დამონტაჟებული ეს ბანერები და ზემოდან გაღიმებულები უცხერენ საზოგადოებას და ეს გაჭირვებულ ხალხს უცხერენ ზემოდან. როგორი არის, რა აწუხებს ზუგდიდის მოსახლეობას, მნიშვნელოვანია ითქვას, იმიტომ რომ როგორც მთელს, როგორც ზუგდიდში, ასევე მთელს საქართველოში უკიდურესი გაჭირვება. როგორი არის ამ დგომა ამ კუთხით ზუგდიდის მოსახლეობა? კეთი, მე დავასრულებ წინადადებას, მე ავირჩიე სულ სხვა გზა ჩვენს თანაქალაქელებთან და ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებთან კომუნიკაციის. მე დავდივარ ქვეითად, კარდაკარ და ვხვდები უამრავ ადამიანს ყოველდღიურად და მათი პრობლემები კარგად ვიცი მე და რომ არ მითხრან მათ ამ პრობლემების შესახებ, ისედაც ცნობილია და ზუგდიდში რომ ცხოვრობ, ზუგდიდის მოსახლეობას რომ იცნობ და ზუგდიდელი ხარ, ეს პრობლემები შენ ისედაც კარგად იცი. რა აწუხებს ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ამომრჩეველს? მათ აწუხებს პირველ რიგში სოციალური პრობლემები. ძალიან ძიმე ვითარებაა, მე არაერთხელ მითხრამ სამის შესახებ. ადამიანებს კვების პრობლემა აქვს, წარმოგიდგენიათ? ადამიანები ვერ ყიდულობენ სრულფასოვან საკვებს. შეიძლება ამ ადამიანების უმეტესობას ყოველდღიურად პური, კიტრი, პომიდორი და ბადრიჯანი აქვს, მაგრამ ეს არ არის ის ვიტამინები, რომელიც სრულფასოვან კვებას უზრუნველყოფს. იმიტომ რომ ადამიანს ჭირდება ხორცი, ადამიანს უნდა თევზი. ჩვენ ვიცით რომ საზღვაო მუნიციპალიტეტია ზუგდიდში და აქ მეთევზეობა საერთოდ არ არის, თითქმის არ არის განვითარებული, გაგიკვირდებათ და აქ ძალიან იაფი უნდა იყიდდეს თევზი, მაგრამ ეს არ ხდება, იმიტომ რომ აქაც გარკვეული მონოპოლიებია. წარმოგიდგენიათ, ანაკლიაში მეთევზეს არ შეუძლია რამდენიმე კილომეტრის სიღრმეში შევიდეს, იმიტომ რომ ეს ტერიტორია უკვე გაყიდული აქვს სახელმწიფოს და იჯარით აქვს მიცემული თურქი მეთევზეებისთვის და ქართველი მეთევზე, ანაკლიელი მეთევზე, მეგრელი ამას ვერ იყენებს ამ რესურსს. პრობლემების შემონათვალი არის უზარმაზარი. ახალგაზრდებს არ უნდა ზუგდიდში დარჩენა, იცით რატო? აქ მათ არ აქვს სამუშაო, მათ არ აქვს გასართობი საშუალებები. საღამო საათებში ჩამკვდარია ზუგდიდი. არაფერი აქ არ ხდება საინტერესო. არ მუშაობს კინოთეატრი. ბევრჯერ მიჩქვამს, რომ კინოთეატრი დახურეს და კაზინო გახსნეს ამ შენობაში. არ მუშაობს თეატრი ამ ეტაპზე. არ მუშაობს აგრეთვე კაფეები და ბარები საღამო საათებში. რა უნდა აკეთოს აქ ახალგაზრდა მთელი დღის განმავლობაში? პენსიონერივით ხომ არ ცხოვრობს? თუმცა პენსიონერებს მე უდიდეს პატივს ვცემ და ისინი არიან ჩვენი საზოგადოების გამორჩეული ნაწილი. მე იმის თქმა მინდოდა, რომ მათ არ უყვართ ესეთ ახალგაზრდული გართობის მეთოდები და ამის მაგალითად მოვიყვანე მე ეს.
მიდიან ისინი ზუგდიდიდან, მიდიან საქართველოსთან ხშირ შემთხვევაში და დაცარიელებულია ეს ქალაქი ახალგაზრდებისგან. Перспектива არ არის აქ. ბევრჯერ მითქვამთ ის, რომ თხილის ფასი ძალიან დაბალია. როგორ შეიძლება ასეთი დაბალი ღირდეს თხილი სამეგრელოში, როდესაც წინა წლებში მაგალითად ბევრად მაღალი იყო ეს ფასი და წელს ვის ჯიბეში მიდის ეს თანხები, კაცმა არ იცის, როდესაც ფერმერს ასე იაფად უხდება თხილის და ციტრუსის ჩაბარება და სიმინდის აგრეთვე. კეთი, მე აგრეთვე აუცილებლად უნდა ვისაუბრო იმ ძალიან მნიშვნელოვან პრობლემაზე, რომელიც საქართველოს ტერიტორიულთიანობას უკავშირდება. ზუგდიდი არის და სამეგრელო ის რეგიონი, რომელსაც ყველაზე მჭიდრო ურთიერთობა აქვს აფხაზეთთან და აფხაზებთან. და სწორედ ზუგდიდი უნდა იყოს ის ქალაქი, საიდანაც საქართველოს გამთლიანება უნდა დაიწყოს და მე როგორც მერობის კანდიდატი ძალიან ბევრ საინტერესო და მნიშვნელოვან პროექტს ვამუშავებ იმისთვის, რომ ამ კუთხით გადაიდგას ნაბიჯები და ჩატეხილი ხიდები აღდგეს აფხაზებსა და ქართველებს შორის და ზუსტად ზუგდიდიდან უნდა დაიწყოს ეს. და ზუგდიდს ამ კუთხით აქვს ძალიან დიდი პოტენციალი სხვათა შორის. პატრიოტთა ალიანს აქ უამრავი კარგი პროგრამა, ხალხზე მორგებული პროგრამა. ერთ-ერთი მიმართულებაც ის არის, რომ ჩატეხილი ხიდები აღდგეს ჩვენსა და აფხაზებს შორის. პარტიამ, რომელმაც პირველმა გადადგა ნაბიჯი და ღიად დაიწყო საუბარი, რომ პირდაპირი დიალოგია აუცილებელი და მნიშვნელოვანი. რას ფიქრობენ ჩვენი მოქალაქეები ამ კუთხით და როგორ შეფასებებს აძლევენ ამ ყველაფერს? ძალიან დიდი იმედი აქვს სამეგრელოში იმის, რომ საქართველოს გამთლიანდება. ყველა ადამიანი, ვისთანაც კომუნიკაცია მიწევს, მე ამ თემას აყენებს საკუთარ კეთილდღეობაზე, პირად კეთილდღეობაზე წინ. და ეს ოცნება, რომელიც მუდმივად იყო, დღესაც შენარჩუნებულია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით და პატრიოტთა ალიანსის წვლილს ამ კუთხით ძალიან აფასებენ და ახსოვთ ირმა ინაშვილის შასვლა აფხაზეთში, რასაც პოზიტიური ცვლილებები მოხდა და სიგნალები მოხდა ურთიერთობების საკითხში. ნაბიჯები გადაიდგა და ეს ყინული გარკვეულწილად გაღვა. ჩვენ გვაქვს ულამაზესი მუნიციპალიტეტი ზუგდიდში, ქეთი, მინდა ესე თქვა, ულამაზესი ქალაქი თავისი ისტორიული, კულტურული მნიშვნელობით. აგრეთვე გვაქვს 48 უამრავი ულამაზესი სოფელი. ამ მუნიციპალიტეტში არის ზღვა, ამ მუნიციპალიტეტში არის ტბა, ამ მუნიციპალიტეტში არის ბარი, მთა, ყველაფერი ერთად არის ამ ულამაზეს მუნიციპალიტეტში თავმოყრილი და ყურადღება ჭირდება ზუგდიდს. დიდი ყურადღება ჭირდება მზრუნველი მერის, ენერგიული მერის ყურადღება ჭირდება და მე მინდა ვთხოვო ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას, რომ რასაც ახლა ვლაპარაკობ მე, რა გეგმებიც ახლა მაქვს მე, ეს არ დარჩება ჰაერში, თუ კი მომცემთ შანსს და მიბრძანდებით არჩევნებზე და შემოხაზავთ რიანს. ყველაფერს გავაკეთებთ. ვიცით ეს როგორ გავაკეთოთ, ამის მეთოდებზე, ამის საშუალებებზეც არაერთხელ გვისაუბრია და თუ თქვენ შანსს მოგცემთ, ამ მუნიციპალიტეტს ფეხზე დავაყენებთ, რომელშიც ტურისტული პოტენციალიც დიდია, რომელშიც მეთევზეობის პოტენციალი დიდია, სოფლის მეურნეობის პოტენციალია უზარმაზარი, ჩვენ გვაქვს უნიკალური თხილი და ციტრუსი. გვაქვს სიმინდი, რომელიც ძალიან კარგი მოსავალი, რომლის კარგი მოსავალია ზუგდიდში და ამას ჭირდება ყურადღების მიქცევა. ფერმერები არ უნდა იყვნენ დამოკიდებული იმაზე, აი სახელმწიფო როდის რას გადმოუგდებს მას და როდის რა სუბსიდიას განახორციელებს ფერმერებისთვის. არა, ის უნდა დადგეს ფეხზე თავისი მოსავალი ღირსეულფასში გაყიდოს და თვითონ ის შეძლებს თავის შენახვას. ოღონდ თავარია სახელმწიფოსგან ყურადღება იყოს და ამ ყურადღებას ჩვენ ვაგრძნობინებთ ზუგდიდს აუცილებლად. ქეთი, ერთსაც დავამატებ, თუ შეიძლება ეს კითხვას მოვისმენ. თქვენ ალბათ გესმით, რომ ისრის ძაღლების ყეფა ზუგდიდის ქუჩებში ძალიან დიდი პრობლემაა ამ კუთხით. მე მიყვარს უზომო ცხოველები. ცხოველების დამცველი ვიყავი მთელი ჩემი ცხოვრება და მინდა ამ საკითხს მივხედო აუცილებლად. ჩაფიქრებული მაქვს ზუგდიდში გავხსნა ცხოველების დიდი თავშესაფარი, რომელშიც ისინი თავს კომფორტულად იგრძნობენ, დიდი დაფინანსება ამას არ ჭირდება და ადამიანებიც ზუგდიდის ქუჩებში კომფორტულად იგრძნობენ თავს, იმიტომ რომ ეს ზაღლები ზოგი დაავადებულია, ზოგი ცუდ მდგომარეობაშია და ყურადღებასაც არ ექცევა მათ არანაირი. ნუ რაზეა საუბარი, ადამიანს არ აქცევა ყურადღებას ზუგდიდის ხელისუფლების წარმომადგენლები და სამეგრელოს
მთავრობამ და ძაღლებს რომ არ აქცევენ ეს არ მიკვირს, მაგრამ სწორედ ძაღლებსაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ ისინი კბენენ ადამიანებს. უამრავი ადამიანია დაკბენილი ქუჩის ძაღლების მიერ და ამას შეირდება დიდი ყურადღება და ამ თავშესაფრს მე გავაკეთებ ჩემო ზუგდიდელებო აუცილებლად და ამ პრობლემიდან თქვენც დაისვენებთ და ძაღლებიც დაისვენებენ, ისეთ კომფორტ შეუქმნით მათ და ამას არ დაჭირდება ძალიან დიდი თანხები. ვიმეორებ, ახლა ელემენტარული სახსრებია საჭირო, ერთი დიდი ტერიტორია უნდა შემოვფარგლოთ და ამ ტერიტორიაზე ყავდეს ეს ძაღლები. საკვებს რაც შეეხება, ზუგდიდელებ მე მხდებიან და თუ კი ამას გააკეთებ, ილიაო, ჩვენ ყოველდღიურად მოვუტანთ ძაღლებს საკვებს ჩვენი ფინანსებით და ჩვენი ხარჯებითო. ორგანიზების თემა არის აქ თავარი და არა ვთქვათ რაღაც დიდი ფინანსების დახარჯვის აუცილებლობა. მუნიციპალური ბინათმშენებლობა, მუნიციპალური აფთიაქები, პოლიკლინიკები, ეს არის პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი მიმართულება, რასაც პარტია გამარჯვების შემდეგ გააკეთებს. ილია, ასევე ბიზნესი ყველა ოჯახს, ეს არის კიდევ პრიორიტეტული იმისთვის, რომ ბევრი ადამიანი დასაქმდეს, ოჯახებს გაუჩნდეთ თავიანთი შემოსავალი. პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს არის ხალხზე მორგებული პროგრამა. ილია, გვითხარით, არის თუ არა დაინტერესება ზუგდიდელების მხრიდან, იმიტომ რომ ვიცით მეგრელები ერთიანები არიან და მნიშვნელოვანია, რომ აუცილებლად დაგიდგებიან გვერდში, რადგან განახორციელო ის პროექტები, რომელიც მართლაც ხალხზე არის მორგებული. ფეთი, ყველა ის პუნქტი, რომელიც პატრიოტთა ალიანსის პროგრამაშია ჩაწერილი, პირდაპირ პასუხობს ზუგდიდელების პრობლემებს. აქ არის უზარმაზარი ინფრასტრუქტურული პრობლემები, უამრავი ქუჩა, რომელზეც გზებიც არ არის გაყვანილი, ეს ზუგდიდის გარეუბნებში ხდება ძირითადად. ხელისუფლება დაპირდა ამ ადამიანებს, რომ კი, აი გზებს დაგიგებთ, მაგრამ წლებია უკვე მიტოვებულია ეს გზები და მდინარეები მიედინება ქუჩებში. ზუგდიდის ბაზარში არის უმძიმესი ვითარება, როგორც კი გაწვიმდება, აი ამ დღეებში ცუდი ამინდებია და მდინარეები მიედინება ზუგდიდის ბაზრის ქუჩებში. ამას ვიტყვი ძალიან გულისკივილი და ამას გამოვასწორებ. პირველ რიგში უნდა მივხედოთ ამას, რომ ადამიანებმა ღირსეულ პირობებში იმუშაონ, გულისხმობ ბაზრის მოვაჭრეებს და მყიდველებმა ღირსეულ პირობებში შეძლონ პროდუქტის შეძენა და იმ ქუჩებზე, სადაც ეს გზები არ არის დაგებული, ამას დავაგებთ აუცილებლად. ეს იქნება ჩვენი პრიორიტეტი, ოღონ სიღარიბის დაძლევის პარალელურად. ჩემი აზრით უმთავრესი არის ის, რომ ადამიანები დღეს არ შიმშილობდნენ და ჩვენ გავაკეთებთ უფასო სასადილოებს, ოღონდ არა ინფორმით, როგორიც დღეს არის, რომ ადამიანები წლები იცდიან, რომ ამ სასადილოს ბენეფიციარები გახდნენ. არა, ყובה უნდა იყოს ყველასთვის უფასო, ყოველგვარი რიგების, ყოველგვარი წინასწარი ჩაწერების გარეშე. უფასო სასადილოში არ მივა ადამიანი, ვისაც არ უჭირ პროდუქტი. უნდა გაიცემოდეს აგრეთვე სახლში მიტანის პრინციპითაც იმ ადამიანებისთვის, ვისაც არ შეუძლია გადაადგილება. უნდა იყოს უფასო წამლები, ნაწილი ყოველ შემთხვევაში სოციალურად დაუცველი ადამიანებისთვის და პენსიონერებისთვის. სახლები ენგრევათ თავზე მოქალაქეებს, აქ ძველი სახლები, მათთვის უნდა დავიწყოთ ეს ბინათმშენებლობა. მარტო ზუგდიდში არ ხდება ეს, მე მთელი საქართველოს ამომრჩევლის გასაგონადაც ვლაპარაკობ, ამას გააკეთებს პატრიოტთა ალიანსი აუცილებლად. და მათთვის საჭიროა ახალი ბინები, შეღავათიანი პირობებით, ხელმოკლე ოჯახებისთვის კი უფასოდ. ტრანსპორტი უნდა იყოს 2 საათში ერთხელ მაინც უფასო და არ მოითხოვს ეს დიდხარჯებს სახელმწიფოს მხრიდან. უამრავი იდეა გვაქვს, უამრავი გეგმა გვაქვს და გთხოვთ, რომ ხარი დაგვიჭიროთ. პატრიოტთა ალიანსს ყავს ძალიან ღირსეული კანდიდატები ზუგდიდშიც, სამეგრელოშიც და დანარჩენ საქართველოშიც. გიორგი ლომია, თბილისის მერობის კანდიდატი, ძალიან ღირსეული პიროვნება. ირმა ცხორაგაული, თბილისში. ნავხას ტოფურია, ნანა დევდარიანი, არ მინდა ვინმე გამოვრჩეს. ცხეთაში ნანა დევდარიანი, დიახ, რუსთავის თორნიკე არევაძე. ძალიან ბევრი და ძალიან კარგი ახალგაზრდები ყავს პატრიოტთა ალიანსს. ჩვენი კოლეგა ასევე გიორგი კასრაძე, აუცილებლად უნდა მისცეს. ძალიან ჯიხაში ყავს ძალიან კარგი გუნდი. გმირი ადამიანი უდგას პატრიოტთა ალიანსის გუნდ ჩალენჯიხაში სათავეში და ყველა მუნიციპალიტეტში პრაქტიკულად 99% ათვისებულია და ყველგან არიან ღირსეული და ძალიან მაგარი კანდიდატები და ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რასაც გვინდებით. ჩემო ზუგდიდელებო, მიყვარხართ ძალიან. ამ სიტყვებს მე არ ვამბობ დღეს მხოლოდ არჩევნების წინ, მე სულ ამას ვამბობდი და გადახედეთ ჩემ სოციალურ ქსელებს, მთელი ცხოვრება მე გავატარე ზუგდიდის პრობლემების გაშუქებით, ზუგდიდის პრობლემებზე საუბრით, მოგვარების მცდელობით,
და თუ მე მომეცემა შანსი რომ მე თვითონ გავაკეთო უკვე და მე თვითონ გამოვასწორო ეს მძიმე ვითარება რომელიც აქ არის, არ გიღალატებ და არ მოგატყუებ არცერთ შემთხვევაში. მიორთ გურს. ილია, ძალიან მინდა სიმართლემ გულწრფელობამ გაიმარჯოს და უდიდეს წარმატებებს გისურვებ. მე კი ზუგდიდის მუნიციპალიტეტში მცხოვრებლებს მოუწოდებ, რომ არჩევნებზე მივიდნენ და დააფიქსირონ და შემოხაზონ ილია ჩაჩიბაიას კანდიდატურა. დღის სტუდია ამით დასრულებულია. მე ქეთი შერგელაშვილი ვარ. დროებით.